Operasa da baletis teatris scenaze Verdis ukudavi opera Nabucco dabrunda premierazze Nabucos partia aghiarebulma kartvelma baritonma Georgi Gagnidzem sheasrula, ase aghinishna Georgi Gagnidis 25-წლიანი მსოფლიო სასცენო მოღვაწეობა. Spektaklis shemdeg ki is operis cin misive sakhelobis varsklavi gaixsna. Ყველას დიდი მადლობა. უმეტესი მადლობა მობრძანებისთვის. უბედნიერესია ჩემი დღესდღეობით. ჩემ სამშობლოში ასეთი აღიარება ნამდვილად დიდი რაღაცაა ჩემს. ძალიან ბედნიერი ვარ, მოკლედ, არ ვიცი რა ვთქვა. დიდი მადლობა ჩემ ხალხს, დიდი მადლობა ყველას. ყველას დიდი მადლობა ორკესტრი, გუნდი, დირიჟორი, ყველა იყო ფენომენალური და აი ასეთ კოლექტივთან რა თქმა უნდა გიხარია და სამ მაგს აკეთებ, ორ მაგს აღარა, სამ მაგად იხარჯები. საოცარი ემოციებია ხო? 25 წელი სოფლიოს ყველა დიდი საოპერო სცენა, აი სცენა მშობლიური. ხუხარი აპლოდისმენტები, ქვეყნის სახელის გარეთ გატანა. საამაყო კაცია ბატონი გიორგი, დიდი ქართველი ბარიტონი და წარმატებები მინდა უსურო მას პირადად და ქართველ ხალხს, რომელსაც ეს ასე ღირსეულად წარმოადგენს ყველგან, სადაც კი საოპერო მუსიკა. დიდი ზეიმის მომსწრე ვიყავით ყველა. პირველესი ზეიმი იყო ჩემი უსაყვარლესი კურსელის, რომელიც პრაქტიკულად ერთად გავიზარდეთ, რაღაცა 18-19 წლისანი ვიყავით, რომ გავიცანით ერთმანეთი და მინდა გულით მიულოცო, დღეს მას ჰქონდა სრულიად დამსახურებული ესე ვთქვათ ხალხის ჯილდოს ვარსკვლავის გადაცემა, რადგან მთელი ცხოვრება ეს ადამიანი საოცარი რუდუნებით, დისციპლინით, პასუხისმგებლობით და პროფესიონალიზმით ემსახურება ამ საქმეს.